სოკ არის მიერ აშენებული სპორტ კომპლექსი გავხსენოთ, რა ძალიან მნიშვნელოვანი არის ადგილობრივი მოსახლეობისათვის, უფრო მეტი სპორტული აქტივობაში ხომ ჩართულები, ძანსაღი სპორტული წესის დამკვიდრება შეუწყობს ხელს, კომპლექსი აღჭურულია თანამედროვე ტექნოლოგიებით და მე მადლობას გადავხდი აზერბაიჯანულ მხარეს სოკ არის საქართველოს წარმატებას მათი არაერთგზი წარმატებული სოციალური პროექტებისა, რომელიც ზოგადად ქვეყანაში და ქვემო ხალხის რეგიონში აქტიურად ტარდება.